რაც შეეხება ანსამბლის რეპერტუარს, ჩვენ იმხელა სიმდიდრე გვაქვს, იმხელა მარგალიტები გვაქვს. ის გვაძლევს მთლიანად საწყისს და ყველაფერს. ამიტომ გაერთიანებული გვყავს, რა თქმა უნდა, გაერთიანებული მაქვს სიმღერა და ცეკვა. რა სახელწოდებაც აქვს ანსამბლს, ისევე გაერთიანებულია სიმღერა და ცეკვები. დახუნძლურია მთლიანად და მე ამ ფესვებზე ვმუშაობ, რომ ეს ყველაფერი არ დაიკარგოს, მაგრამ რა თქმა უნდა ახალი ხელწერით.